ვენეციის კომისიამ გამოაქვეყნა უმწვავესი დასკვნა რუსულ კანონთან მიმართებაში და ცალსახად და არაორაზროვნად განმარტა, რომ ასეთი კანონის ადგილი დემოკრატიულ სახელმწიფოში არ არის. ეს კანონი არ ექვემდებარება გაუმჯობესებას და თუ ის საბოლოოდ იქნება მიღებული და ამოქმედდება, ეს ნიშნავს იმას, რომ ქართული ოცნება მიზან მიმართულად ეწინააღმდეგება ევროკავშირთან მოლაპარაკებას საქართველოს გაწევრიანებაზე და მიზან მიმართულად ბლოკავს მოლაპარაკების პროცესს, რომელიც წლის ბოლოს უნდა დაწყებულიყო. ასევე ეს ნიშნავს იმას, რომ ამ კანონის ამოქმედებით ოცნება მიზან მიმართულად ბლოკავს საქართველოს სრულიად სხვა ეტაპზე ურთიერთობების გადაყვანას ამერიკის შეერთებულ შტატებთან, მათ შორის უვიზო რეჟიმს, თავდაცვის სფეროში დახმარებას და უპრეცედენტო პაკეტს ვაჭრობის სფეროში. ასევე მინდა თქვენი ყურადღება მივაქციოთ ძალიან მნიშვნელოვან ჩანაწერს ამ დასკვნაში, რომელიც ამბობს, რომ მანამ სანამ დასკვნა გახდებოდა საჯარო, პირველი, ვისაც გაეგზავნა ეს დასკვნა, იყო ქართული ოცნება. ვენეციის კომისიამ ეს დასკვნა მიაწოდა ხელისუფლებას და სთხოვა გაეკეთებინა კომენტარები. მთელი ის ბრიფინგი და პროპაგანდა, რომელსაც ქართული ოცნება დასკვნასთან დაკავშირებით ავრცელებს, არის სიყალბე და გაკეთებული იმისთვის, რომ საქართველოში საქართველოს მოქალაქეები მოატყუოს, შეიყვანოს შეცდომაში, თითქოს ამ დასკვნაში არის პრობლემები. თუ მათ რაიმე არგუმენტი ჰქონდათ თავისი სიმართლის დასამტკიცებლად, რატომ არ მიაწოდეს და რატომ ვერ მიაწოდეს ეს არგუმენტები ვენეციის კომისიას, მანამ სანამ დასკვნა გამოქვეყნდებოდა, რატომ ვერ დაიცვეს თავისი პოზიცია და რატომ არის ეს დასკვნა ასეთი უმკაცრესი, რაც იმას ნიშნავს, რომ არანაირი მოლაპარაკებები ამ კანონის პირობებში საქართველოსთან ევროკავშირის მხრიდან არ დაიწყება გაწევრიანებასთან დაკავშირებით. ეს არის მიზან მიმართული საბოტაჟი ხელისუფლების მხრიდან საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური მომავლის და ამისთვის მათ მოუწევთ პასუხის გება.